თორმეტივლის თვითმართველობის არჩევნების მეორე ტური იმართება. Ამ მომრჩევლებს შესაძლებლობა ექნება დაერჩიონ 8 თვითმართველი ქალაქის მერი და 13 მუნიციპალიტეტის გამგებელი. კენჭის ყრისთვის დილის 8 საათიდან ქვეყნის მასშტაბით 1525 საარჩევნო უბანი გაიხსნა. Ამ მომრჩევალთა საერთო რაოდენობა მეორე ტურისთვის 28 საარჩევნო ოლქში 1,715,514 შეადგენს. Ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები ტყიბულში შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. 17 საათის მონაცემებით საკუთარი არჩევანი 7993-მა მომრჩეველმა დააფიქსირა, რაც საერთო რაოდენობის 34.48% შეადგენს. Წესრულს მაგათვის. ველადენს აყვანს წესრულს და ახალი რაღაც სამუშაოები გაჩნდება, უფრო უგეთეს პირობები გაქვს შევალ ხალხს. სიითი რიცხვება 1000-ზე ამომრჩეველი, ამ დროისთვის მოსული არის 320 ამომრჩეველი. Საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს საკმაოდ შვიდ გარემოებაში, არანაირი ექცეს ადგილი არ ქონია. Თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურზე თითოეული ამომრჩეველი ერთ საარჩევნო ბიულეტენს მიიღებს. დღევანდელი არჩევნებისთვის სულ 1,605,000 ბიულეტენი დაიბეჭდა. მათ შორის 1,191,450 მერის, 413,550 გამგებლისაკედან 5,050 აზერბაიჯანულ ენაზე ასარჩევი ბიულეტენია. Ამ დრომდე ტყიბულის საოლქო საარჩევნო კომისიაში მცირე სახის პროცედურულ დარღვევასთან დაკავშირებით 11 საჩივარი იქნა შესული, საიდანაც 10 საკონტროლო ფურცლის არასწორად შევსება იყო, ხოლო ერთი დარღვევა კი მე-11 უბანზე დაფიქსირდა, სადაც რეგისტრატორმა ამომრჩევალს 1-ზე მეტი ბიულეტენი გაატანა. Მიღებული იყო საჩივრები, ითხოვენ კომისიის თავმჯდომარის და მდივნის ადმინისტრაციულად დაჯარიმებას. Ამ საკითხზე ხვალ ვიმჯერებ, რაც შეეხება კენჭის წრის პროცესს, ეს პრობლემას გააქმნეს, ჩვეულებრივად გრძელდება. Და რა ვიცი, ასე რაც ერთი მე-11 საჩივარი არის რეგისტრატორზე, მე-18 უბანზე დაწერილი, რომელმაც 11 ბიულეტენი გაატანა ამომრჩეველს. Იქაც მივიღეთ ზომები, შეცვლილია რეგისტრატორი და ჩვეულებრივად გრძელდება კენჭისყრა. მიმდინარეობს კენჭისყრის პროცესები დარღვევების გარეშე, აქტიობა არის საშუალოზე ცოტათი დაბალი. ამ ეტაპზე 5 საათში უკვე მოსულია 254 ამომრჩეველი, გადასანაკუთზე ყავდა 27 ამომრჩეველი, სპეციალში 4. ტყიბულში კენჭისყრის პროცესს აკვირდებიან როგორც შესაბამისი საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლები, ისე თვითმართველობის არჩევნებისთვის რეგისტრირებული ადგილობრივი საერთაშორისო და მედია ორგანიზაციები. მათ მეორე ტურისთვის უფლებამოსილების ვადა გაუგრძელდათ, ამიტომ არჩევნების მეორე ტურის მონიტორინგი 15 ივნისის არჩევნებისთვის რეგისტრირებულ სადამკვირვებლო და მედია ორგანიზაციებს შეუძლიათ. 1250-მდე ამომრჩეველია. Ამჯერად მოსულია 253. დღეის მონაცემებით ახლა დილას უფრო კარგი იყო აქტივობა. ქვეყნის მასშტაბით კენჭისყრის პროცესი საღამოს 8 საათზე დასრულდება.